მე მწამს ღმერთის, მაგრამ არა მღვდლის. ეს ცნობილი გამოთქმა. ეხლა რა იგულისხმება მღვდელში და რა იგულისხმება ეკლესიაში, როცა ჩვენ ვამბობთ არ მწამს ეკლესიის, არ მწამს მღვდლის, მაგრამ ღმერთის კი. ეს არის დაახლოებით ისეთ რამეს გავს, რომ რაღაცაზე ამტკიცებდე, რომ აი მე მწამს მედიცინის, მაგრამ მე ამჭირდება ექიმი. ექიმი და წამალი. წამალი არ მინდა არაფერი, კი კაცო, მედიცინა როგორ არა, მედიცინა შველის ადამიანის, მაგრამ მე არ მინდა არც ექიმი და არც ნებისმიერი მედიცინის საშუალება, რომელსაც იყენებს კაცობრიობა. იგივე ადამიანები საეკლესიო საიდუმლოებებში იღებენ მონაწილეობას და შესაბამისად ნათლობა იქნება თუ ჯვრის წერა, მიდიან სასულიერო პირთან. რა თქმა უნდა, როცა ვამბობთ ჩვენ აი წამს ღმერთის, უნდა გავითვალისწინოთ რა არის, რას გულისხმობთ ღვთის რწმენაში. საერთოდ როცა ვამბობთ წამს ღმერთის, ხშირად ხდება, რომ ჩვენ ჩვენივე გამოგონებული ღმერთის წამს. არა ჭეშმარიტი ღმერთის, არამედ იმ ღმერთის, რომელიც ჩვენ გამოვიგონებთ, რომელიც ჩვენ გვაწყობს, რომელიც ჩვენ კომფორტს მოერგება, რომელიც არ დაგვირგვევს აი ამ ყუდრო კომფორტს, რომელშიც თავს ასე თუ ისე კარგად გრძნობთ და აი ამ ღმერთის გვწამს, არა ჭეშმარიტი ღმერთის. იაკობ მოციქული ამბობს, რომ რწმენა საქმის გარეშე მკვდარ არის. როცა ვამბობ ჩვენ გვწამს ღმერთის, რაში გამოიხატება რწმენა? ღვთის სიტყვის აღსრულებაში, ხო? მე თუ ვამბობ, რომ მე მჯერა შენი, ესე იგი მე შენი სიტყვები უნდა აღვასრულო. თუ მჯერა, ესე იგი გენდობი. თუ გენდობი, თავად უფალმა დაარსა ეს ეკლესია. თავად უფალმა მოიყვანა არარსებობიდან არსებობაში სამყარო და ამ სამყაროს დაუდგინა შემდგომად მღვდლობა, მღვდლები, საზრუნავად მღვდლები მისი მადლის აღმასრულებლად, მღვდლები, რომლებიც არიან მსახურები ამ ეკლესიაში. როცა ვამბობთ, რომ მე მწამს ღმერთის, მაგრამ არ მწამს მისი სიტყვების, ფაქტიურად გამოდის, რომ ჩვენ ღმერთს უარყოფთ, იმიტომ რომ მისი სიტყვების არწმუნება ზუსტად ის, როდესაც ადამიანი უარყოფს საეკლესიო საიდუმლოებს, უარყოფს ამ კუთხით, ანუ ის არ არის თანამონაწილე სინანულის საიდუმლოსი, ანუ აღსარების, არ არის თანამონაწილე ზიარების, მაგრამ რაღაცა ხალხური ტრადიციიდან გამომდინარე შეიძლება იყოს თანამონაწილე, მაგალითად ნათლობის და უნდოდეს მონათლე ან იყოს ნათლე. ეს ხალხური ტრადიციიდან არის მათში უფრო მეტად, ვიდრე ქრისტიანულიდან, თორე თუ ქრისტიანულად შევხედავთ, ადამიანი არ შეიძლება იყოს აღსარების გარეშე, ქრისტიანული გაგებით, ანუ სინანულის გარეშე, ზიარების გარეშე და ისინი ამ ზიარებაზე, ამ სინანულზე უარს ამბობენ. მაშინ გამოდის, რომ შენ უარს ამბობ ქრისტეს სიტყვაზე, შენ უარს ამბობ იმის სიტყვაზე, რომელსაც ამბობ, რომ კი მწამს, მე მწამს ქრისტე, მაგრამ მისი სიტყვები არ მინდა, რომ გავიგონო. ეს რაღაცა გაურკვევლობა გამოდის, გამოდის უბრალოდ თავის მართლება და არა ჭეშმარიტი და რწმენა. აი გუშინ წერვისას წაკითხული ეპიზოდი სახარებიდან ასევე ეხმიანება ჩვენს დღევანდელ საუბრის თემას, როდესაც აი ნათქვამი არის ამ ეპიზოდში, რომ არ გამოვა ორი ბატონის სახურება. ვერავინ ვერ ემსახურება ორ უფალს. ეს არის სრულიად გამორიცხული ადამიანური ბუნებისთვის, ეს შეუძლებელია, რომ ორს ემსახურო. ეს საშინელება, იმიტომ რომ ან უნდა იყოს ერთად, ვინც არ არის ჩემთან, ის ჩემი მტერია, ხო? ან მტერი არა იმ განზრახვით, რომ მანდამაინც რაღაცას აშავებდეს და აზიანებს, უბრალოდ ან უნდა იყო ღმერთთან, ან ხარ მისგან დაშორებული. ზუსტად ეს არის სასუფეველიც, რა არის ღმერთთან მყოფობა, ჯოჯოხეთი რა არის მისგან დაშორებულობა, ხო? ანუ გამორიცხულია, სადღაც ჩვენ შუაში გავჩერდეთ. ეს შუა მდგომარე ნელთბილობას ძაქს უფალს, ამბობს მინდა წერილი. ეს ნელთბილი მდგომარეობა ძალიან ძიმია ადამიანისთვის, იმიტომ ის არის გაურკვევლობაში. აი ამ ნელთბილ მდგომარეობას ისევ ჯობია და ამ პრაქტიკამ ისტორია გვიჩვენებს, რომ ადამიანი შეიძლება ყოფილიყო ღვთისმგმობელი, შეიძლება ყოფილიყო ურწმუნო, ათეისტი და შემდგომ დაფიქრებულა რაღაცა უფრო მეტად გამოეძიებინა წმინდა წერილის სახარება, ბევრ ამეზე ძალიან ღრმად დაფიქრებულა და მიმხვდარა, რომ თურმე აქ არის ჭეშმარიტება. მაგრამ ადამიანი, რომელიც არის ნელთბილი, რომელიც სპეციალურად თავისით დგას ამ შუა გზაზე, ხო, მისთვის უკვე ძალიან რთულია დაფიქრდეს ჭეშმარიტებაზე, იმიტომ რომ ამ ნელთბილობაში ის თავს გრძნობს კომფორტულად. მამა თემროს ასევე არსებობს გარკვეული ნაწილი, რომლებიც მარხვასიც ინახავენ, დადიან შეიძლება წერვალოცვაზეც, მაგრამ ისინი თვლიან, რომ არ არის საჭირო აღსარება ან ზიარება და ხანდახან შეიძლება საფუძვლად გარგავდეს მარხვა, იმიტომ რომ მარხვის თავარი არც ერთი არის სინანული, ხო, რაღაც შენ თავში ჩაღმავდე და აღიარო შენ ცოდვე მომეთ და დაფიქრდე. ადამიანი იცავს მარხვას და მას გონია თან, რომ რაღაცა ეკლესიურად ცხოვრობს, მაგრამ თავად არის თქვენ ბზანით სინანული საიდუმლო ზიარების უმთავრესი, რომ გაქვთ თანაზიარი მაცხოვრისა, ამაზე უარს ამბობენ. ეს არის ძალიან წარე რეალობა და გაუკუღმართებული პრაქტიკა ადამიანური ცნება. მაგრამ წირვასაც არაცდენ. ხო, შეიძლება, არაფერს არ აქვს ფასი თუ ადამიანს არ აქვს სინანული. სინანულის გარეშე ვერცეთი ადამიანი ღმერთს ვერ მიახლება. საკუთარი თავით ვერავინ ვერ განმართლება ღვთის წინაშე. გამორიცხულა, როგორ შეიძლება ადამიანმა მთელი ცხოვრება გაატარო ისე, რომ საკუთარი თავით მართალი იყო ღვთის წინაშე. ეს არის
ყოვლად გამორიცხული. არ ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში ადამიანი გარდაუფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს, ვინც შეძლო რომ საკუთარი თავით სრულად მართალი ყოფილიყო ღვთის წინაშე. სინანული არის შემყვანებელი ღმერთთან ურთიერთობაში. აი სინანულით შევდივართ უფალთან ურთიერთობაში და წარმოიდგინეთ რამ ხელა რამ მოგმადლა უფალმა, რომ შეგიძლია სრულად განთავისუფლდე ყველა ტკივილებისგან, იმიტომ რომ რეალურად ის ცოდვები, მანკიერებები, ტკივილებია, რომელიც ჩვენ სულს ასე. შეგიძლია განთავისუფლდე, შეგიძლია განიწმინდო ამ ყველაფრისგან და ამბობ, რომ ეს არ მინდა. Და ამოდროულად ამბობ, რომ კი ღმერთო, მე შენთან მინდა. Მაგრამ როგორ შეიძლება მიხვიდე ღმერთთან სინანულის გარეშე, როგორ მიახლები მას, ვინც არის განუზომელი სიწმინდის წიაღში და შენ არც გინდა და არც ცდილობ, რომ ნაწილობრივ მაინც ეს სიწმინდე დაიმკვიდრო და სიწმინდე სხვანაირად ვერ დაიმკვიდრებ, თუ არა სინანული. Თუ არ მოხდა განწმენდა, შინაგანი, სულიერი განწმენდა, სხვანაირად ღმერთს ვერ მივიახლებით. Და იგივე თუნდაც ზიარებაზე, ხომ? Ეს სინანული, ეს პროცესი სინანული, მონანული ადამიანი არის სწორედ მაზიარებელიც. ეკლესიაში ვინ არიან? მონანულები. ეკლესია არის მონანულთა კრებული. უკლებლი ყველა ადამიანი იქ არის მონანული. იმიტომ რომ ნანობს და ხედავს საკუთარ თავს დაცემულ მდგომარეობაში, ღმერთთან ურთიერთობაში დაცემულ მდგომარეობაში, ხედავს საკუთარ თავს და ნანობს. ამიტომაც რო ნანობ, რო ვარ მე მონანული და გამოთქვამ სურვილს სინანულისას, შემდგომად ხდება უკვე ქრისტესთან თანაზიარება. და უფალი პირდაპირ ამბობს, რომ ვინც არ შეშჭამს ჩემს ხორცს და ჩემს ის, მას არ ექნება ჩემთან წილი და მას არ ექნება ჩემთან საერთო. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ მე მწამს ღმერთის, მაშინ უფალი გვეუბნება, ვინც არ შეჭამს ის და ხორცს, მას არ ექნება ჩემთან საერთო. ესე იგი, წამს ღმერთის, მაგრამ არ მინდა ვიყო მასთან. ეს არის ყველაზე გაუკუღმართებული მდგომარეობა, რომელშიც დღეს სამწუხაროდ ვიმყოფებით და დიდი ნაწილი იმყოფება. მამა თეიმურაც, ადამიანები, ვინც ცხოვრობენ არაეკლესიურად და ამბობენ, რომ არიან მორწმუნეები ამავდროულად, აი ხშირად თავს იმით იმართლებენ ხოლმე, რომ აი მოძღვარება დამაბრკოლა, ეკლესიის მსახურობა დამაბრკოლა. ან თქვათ, ამბობენ ასევე იმასაც, რომ ის ადამიანები, ვინც ტაძარში დადიან, არაფრით არ გამოირჩევიან, თქვათ, ისევ რაღაც თვალსაჩინო ცოდვაში არიან და აქედან გამომდინარე მათ არა აქვთ ზნეობრივი ცხოვრების წესი და აი რა რითი მიშველის მე ეკლესია, თქვათ, თუ კი მათ ვერ შველის, რატომ არის აუცილებელი მე ვიარო? აი ესეთი ასე ვთქვათ, თავის გამომართლებელი საუბრები არის ხო? აქ უფრო მივდივართ საეკლესიო გაუნათლებლობის პრობლემასთან. რატომ? იმიტომ რომ მათთვის სამწუხაროდ ეკლესია განიხილება პიროვნებებში არსებული მადლით. Და პიროვნებებში არსებული მადლი არ არის ეკლესია. ეკლესია არ არის მამა თეიმურაში არსებული პიროვნული მადლი, ან ნებისმიერ სხვა ადამიანში. ეკლესია არის საღმრთო მადლი, რომელიც შემდგომში პიროვნებებში განეფინება. პიროვნების მეშვეობით მოქმედებს, მაგრამ მოქმედებს ღმერთი. ამიტომაც როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ვიღაცამ დამაბრკოლა, მოძღვარმა დამაბრკოლა, ან თუნდაც სხვა ადამიანი, ვინც დადის ეკლესიაში, აი ნახე როგორ ცხოვრობს, ხომ? ამით ჩვენ თვითონ მიჯნავთ საკუთარ თავს ეკლესიისგან. ანუ ჩვენ ვაკლებთ ჩვენ თავს ღვთისწყალობას, იმიტომ რომ ეკლესია არ არის ერთი კონკრეტული ადამიანი. ეკლესია არ არის ერთი კონკრეტული მღვდელი. ეკლესია არ არის მღვდლის საკუთრება და მღვდლის პიროვნული მადლი. ეკლესია არის საღმრთო მადლი, რომელიც განფენილია თითეულ მისწევში, რომელიც განფენილია საიდუმლოებებში. ამიტომაც მე როდესაც მივდივარ ტაძარში, მე არ უნდა მივდიოდე მოძღვართან, მე არ უნდა მივდიოდე იქ სხვა ადამიანებთან, მე იქ მივდივარ ღმერთთან და იმ მოძღვრის საშუალებით, რომელშიც დავანებულია სულიწმინდის მადლით, მე ვიღებ ღვთის მოქმედება საკუთარ თავზე. აი ესა ეკლესია, როცა არ ესმის ადამიანს რა არის ეკლესია, ამ შემთხვევაში ხდება სწორედ ეს, მიზეზები და დაბრკოლებები. იმიტომ რომ როცა არ მესმის რა არის ეკლესია, მე ვხედავ ეკლესიას უშუალოდ კონკრეტულ ადამიანებში, კონკრეტული ადამიანის ქმედებებში და კონკრეტული ადამიანის ქმედება ვერასდროს ვერ იქნება საპირწონე ეკლესიის მოქმედებისა. იმიტომ რომ ეკლესიის მადლი არის შეურყვნელი, ეკლესიის მადლი არის უბიწო, ხოლო ადამიანმა შეიძლება თავისი ცხოვრებით საკუთარი მადლის დაკარგოს, საკუთარი მადლის განაკარგოს და ბევრი რამ ისეთი მოიმოქმედოს, რაც ღვთის ცნებებისთვის მიუღებელი. დიახ, თუმცა ბუნებრივი არავის ეკონოს, რომ ჩვენ ამართლებთ იმ სასულიერო პირს ან მრევლისტებს, რომელმაც შეიძლება დაივიწყოს თავარი არსი რაცაა და ძალიან მეტად. მაგრამ გვეუბნება, ვაი მას ვისგანაც მოდის საცდური, რა თქმა უნდა. ჩვენ მეორე მხარეზე საუბრობთ. რა თქმა უნდა, ბუნებრივი პასუხისგებლობა, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენ თავზია მთლიანად პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ისინი რომ ამას ფიქრობენ, ამის საკმილო ჩვენ მივეცით. ჩვენ მოვიქეცით ისე, რომ ისინი ამას ფიქრობენ. რა თქმა უნდა, მაცხოვარი ამას ამბობს, ვაი მას ვისგანაც იქნება საცდური. პირდაპირ გვეუბნება უფალს. ჯობეს იყო არ დაბადებული. საერთოდ არც კი შობილიყო, ხო, აი იუდაზე ამბობს რა. საოცრებას აი საერთოდ არ შობილიყო, წარმოიდგინეთ. რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა ჩვენზეა. განსაკუთრებული, იმიტომ რომ ჩვენ ეკლესიის წევრები ვარ და ჩვენ განსაკუთრებით მოგვეთხოვება მიმსგავსებულობა ქრისტესთან. იმიტომ რომ ჩვენ მისიონერებიც ვართ, ქადაგებლები ვართ, ქრისტეს სიტყვის გამავრცელებლები ვართ. ამიტომაც ჩვენ რა თქმა უნდა განსაკუთრებულად მოგვეთხოვება ის. განსაკუთრებულად აღმატებულად მოგვეთხოვება, იმიტომ რომ ის პირველ რიგში შენ გიყურებს. ყველა ადამიანი, ვინც იწყებს სულიერ ცხოვრებას, როგორ მიდის ტაძარში, თუნდაც ბავშვი შემდგომ მოზარდე ადამიანი, გინდა თუ არ გინდა, ჯერ მიდიხარ მოძღვართ. თავისთავად.
და შემდგომად ხდება უკვე შენი განსწავლად, შენი ქრისტესთან ურთიერთობად, მოძღვართან მიდიხარ, ანუ მიდიხარ პიროვნებასთან. პირდაპირ არავინ არ მიდის ეკლესიაში იმ შეგნებით, იმ განათლებით, რომ მე საღმრთო მოქმედება, რომელიც ღვთელშია დავანებული უნდა მივიღო. არა, მიდიხარ უბრალოდ პიროვნებასთან. Та შემდგომ ხდება შენი ღმერთთან დაახლოება. Да, თუმცა мама თემუროს აი ხშირად ისე იგივე საკითხი დაუბრუნდით, ხსმენია ამ კატეგორიის ადამიანებისგან, ვინც თვლის რომ საკმარისია მორწმუნეობა, ან თუნდაც ყოველდღე ტაძარში წერილი და სანთლის დანთება, რადგან თქვენ ძანებთ რაც არის მოწრის მთავარი ფუნქციაში, შუამავალი იქნება დვინყვანებელი ქრისტესთან, ხომ? ისე ამბობს რომ მე არ მჭირდება ერთი ასე რა ქვია, სასულიერო პირი, მე შემიძლია მივიდე ხათთან და მოუყვო და ესმის ხათ ჩემი და ესმის ღმერთ, მე ამიჯერა და რაში მჭირდება ადამიანს გავანდო ჩემი რაღაც ცოდვები. Ეკლესია არის ცოცხალი. ეკლესიაში ღმერთმა განფინა მადლი, ცოცხალი მადლი. როცა ვამბობ ჩვენ აი მივიდეთ ხათთან, მივიდეთ. რა თქმა უნდა, როცა მივიდივართ, აი მაგალითად მივიდივართ ხათთანაც. ჩვენ ვისვესაუბრებით, ფიცარს, ნახარს, საღებავს თუ იმ წმინდანს, ვინც ამ ეკლესიის წიაღში იყო. ხო, ანუ აქაც ცოცხალია ურთიერთო. ანუ ეკლესიაში ყოველთვის ცოცხალია ურთიერთო, მაგრამ კონკრეტულად იმ წმინდანს მღვდელმთავარია, რომელსაც ჰქონდა აი წმინდა ნიკოლოზი თქვა. მივიდივართ წმინდა ნიკოლოზთან, რომელსაც ჰქონდა საღმრთო მადლი. იმ ღმერთთავარს, მაგრამ უკვე გარდაცვლილია, ხო, წმინდანთა დასშია. შეუძლია ჩვენ ის სიტყვები აგვისრულოს, რასაც უფალი ეუნება მოციქულებს და მოციქულთა სახით ეკლესიას, რომ ვისაც თქვენ მიუტეოთ, მიეტეოს და ვინც თქვენ შეკრათ, ის შეკრული იყოს, ხო? რა თქმა უნდა, ხატი და უკვე გარდაცვლილი წმინდანი ჩვენ ამას ვერ მოგცემს, იმიტომ რომ ეკლესიაში მადლი არის ცოცხალი, ანუ მადლი არის მოქმედი. მადლი არის უშუალოდ, აი როცა ეკლესია მოქმედებს, ხო? ეხლა წმინდა ნიკოლოზის სამღვდელმთავრო მოქმედებას და მსახურებას ჩვენთვის აქ მიწაზე ვეღარ აღასრულებს, მაგრამ მას შეგვიძლია ვთხოვოთ და მეოხება შევთხოვოთ ზეციური მფარველობისათვის. მაგრამ უკვე უშუალოდ ჩვენზე მადლს, რომელიც ეკლესიაშია დავანებული, აღასრულებს დღეს ეკლესიაში მყოფი მოქმედი მღვდელი იქნება თუ მღვდელმთავარი. ამიტომაც ეს სიტყვები უფალმა მოციქულებს უთხრა და მოციქულები არიან ეკლესია. Да ეკლესიასა აქვს ეს მინიჭებული არა კონკრეტულ ადამიანს, ან мама თეიმურას, ან წმინდა ნიკოლოზს, ან სიტყვაზე мама პეტრეს, არამედ ეს მიცა ეკლესიას. როდესაც ეუნება მოციქულებს, რომ თქვენ ვისაც შეკრავთ, ის იქნება კრულ უკუნისამდე და ვისაც გახსნით, ის იქნება ხსნილი უკუნისამდე. ეს მადლი აქვს ეკლესიას და ჩვენ ამაზე ვამბობ თუარს, როდესაც კონკრეტული ადამიანის გამო იქ არ მიდივართ. Я хай мама თემურას თქვენ ახსენეთ ცოცხალი მადლი, ცოცხალი ეკლესია და ჩვენ როდესაც ვამბობთ ვართ მორწმუნეები, რამდენად ცოცხალია ჩვენი რწმენა, რას ნიშნავს ცოცხალი რწმენა და ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან? აი რა რაში როგორ ახსნით ამ სიტყვას? ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან არის მარადიული მზაობა ღმერთთან შესახვედრად. აი მარადიული მზაობა, არა რაღაცა წამიერი ზუსტად, აი ეს გაუკუღმართებაც გჭირს. თითქოს ზოგისთვის ეკლესია რაღაცა სულიერ პროფილაქტიკად იქცა. რომ აი მაგალითად მოვიდა კვირა დღე, ან შაბათი დღე, წავედი, ეს მთელი კვირის მანძილზე ცოდვები დავაგროვე, შემდგომ დავტოვე ეს ცოდვები, ესე სრულიერი პროფილაქტიკა ჩავიტანე, წამოვედი ჩვეულებრივად, ხო? ესეც ძალიან ცუდი ურთიერთობა, იმიტომ რომ ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა არის სწორედ ის, რომ მე მქონდეს მარადიული მზაობა ღმერთთან ურთიერთობის. არა რაღაცა პროფილაქტიკისთვის მივდიოდი, რომ რაღაცა დავტოვო ჩემი ცოდვები და წამოვედი, არა, მარადიული ურთიერთობა მქონდეს, ანუ მუდამ მახსოვდეს ღმერთი ჩემ ცხოვრებაში, როგორც ყოვლად მოწყალე, როგორც ყოვლადძლიერი და როგორც ყოვლის მხედველი. აი მუდამ მახსოვდეს ღმერთი, ყველა მოქმედებაში მახსოვდეს ღმერთი. ყველაფერს ღვთის სადიდებლად ვიქმოდე, როგორც პავლე მოციქულამოს, ხო? ყველაფერს ღვთის სადიდებლად იქმოდე. სულ ყველაფერს. ჭამელი არამჭამელს ანუ განეკითხავს და არამჭამელი მჭამელს ანუ. ვინც ჭამს, მანაც ღვთის სადიდებლად ჭამოს, ვინც არ ჭამს, მანაც ღვთის სადიდებლად არ ჭამოს. ანუ ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან არის სწორედ ეს, რომ მე მარადიულად მახსოვს ღმერთი და ყველა ჩემს მოქმედებას ვიქმ ღვთის სადიდებლად. და არა რაღაცა კონკრეტული სულიერი პროფილაქტიკისთვის და შემდგომ წამოვიდე დამშვიდებული და აჰა, სიო, მორჩა და დავამთავრე, განვიწმინდე და ეს იყო და ეს. ეს არის ეს პირველი ნაბიჯია, განა ეს ცუდი ამას რო აკეთებს ადამიანი, ესეც კარგია, მაგრამ ეს პირველი ნაბიჯია. ეს არის დასაწყისი, რომ აი ამით მიდი შეიძლება ადამიანი ეკლესიაში, მაგრამ მე უნდა ფიქრობდეს, რომ არადიული ურთიერთობა ქონდეს ღმერთთან, ანუ უნდა მახსოვდეს ღმერთს. და არის ხოლმე კიდე შემთხვევა, მამა თემუროს, აქაც ალბათ ესეც არ ვიცი, რეზბელია შეიძლება თქვენ ეკლესიური განათლება ახსენეთ, რომ ადამიანი დადის წლები უკვე 10, 20, 30 წელი, არაერთი წირვაულოცვას აბსორბებელი და ხშირად ხანდახან რაღაცა გონია, რომ აი უკვე მიაღწია იმას, რომ არის უკვე აქტიური მრევლის წევრი და უკვე რაღაც საჭირო უბრალოდ ევრო წირვაულოცვაზე. რამდენად აუცილებელია თქვენ თავ შევახსენოთ, რომ ქრისტიანული ცხოვრება ეს არის სამარა ჯამო, რაც თქვენ ბზანეთ, იმიტომ რომ ჩვენი არსი არის მივახოთ ქრისტეს სინანულით თავისთავად. საერთოდ უფალი გვეუბნება, იყავით სრულ ვითარცა მამაი ჩემი ზეცა სრულავს. ეს გამორიცხულა, მაგრამ უნდა ეცადოთ. გვეუბნება, ეს არის ჩვენი კურთხევა. აი ზუსტად თქვენ ახსენეთ, უნდა ვეცადოთ.
როდესაც ადამიანი ამას ცდილობს, ის რაღაცა მომენტში ვერ გაჩერდება. ანუ ეს ეკლესიაში არის მარადიული განვითარება. მარადიული განვითარება, მარადიულად უნდა განვითარდეს. ესეც სამწუხარო პრობლემა. Ზუსტად შევეხეთ ჩვენ ამ პრობლემას, რომ რაღაცა არის ხოლმე ხანდახან კატეგორიები, ჯგუფები, ეკლესიაში დაყოფილი სტაჟიანები, უსტაჟოები, რაღაცა სტაჟიანებად და რაღაცა რაღაც თითქოს შიდა მიმდინარეობები ყალიბდება. თუ არის ადგილი აქვს ტაძარში. მე უნდა აუცილებლად შენ მოძღვარმა უნდა მცხოვზე. იმან უნდა მცხოვზეთი, აუ ჩემი მოძღვარია საუკეთესო და იმაზე მაგარი არავინ. აი ეს არის საშინელება, ეს არის ფარისეული მდგომარეობა, შინაგანი, სულიერი ფარისეული მდგომარეობა. არის კიდევ ამის მიზეზიც ჩვენ მივეცით, მოდი ესე ვთქვათ, როცა საუბრობთ ერთი მხარეზე არასდროს არ ამის მიზეზიც ჩვენ მივეცით, იმიტომ რომ იყო გადაგებები, იყო სიტყვის თქმა, რომ აი მე არის გამიგია, რომ არსად არ წახვიდე ჩემგან და არა, გინდა თუ არა ჩემგან უნდა იყოს, სხვაგან არეზია, რომ მე უნდა მითხრა ხსარება. ვინც ამას გეტყვის, აი მე შემიძლია თქვა, უწმინდესა აქვს ეს ნათქვამი და ამას ამბობს ეკლესია, მოძღვარი რომელიც გეტყვის, რომ ჩემს გარდა არსად არ წახვიდე, აღსარება არ თქვა და არეზია, რომ იმ წამსვე უნდა წამოხვიდე იქიდან, იმიტომ რომ მას არ მიყავხარ ქრისტესთან, მას მიყავხარ საკუთარ თავთან და მე მივდივარ ეკლესიაში ქრისტესთან და არა რომელიმე პიროვნებას. აი მაგალ წლების მრევლი ვთქვათ, რომ კითხავთანაც წავა მაგალითად. ან წავა და აბორტის ცოდვას ჩაიდენს. კი არავის გამიკითხავთ, ბუნებრივია. ან იმას ჰოროსკოპს გადახედავს, როგორი დღე. ან როგორი დღე ექნება. აი ეს რა მდგომარეობაა? აი ზუსტად ეს ის მდგომარეობა, რასაც წეღან შევეხეთ, სულიერი პროფილაქტიკა. ესე იგი ადამიანს ჭირდება სულიერი სიმშვიდე. მას აქვს სული, ხორციც, ამიტომაც მას ჭირდება სულიერი კომფორტი. ეხლა რას ნიშნავს სულიერი კომფორტი? ადამიანს არ აქვს გააზრებული რა არის ქრისტიანობა. ადამიანს არ აქვს გააზრებული ღმერთთან ურთიერთობა. მაგრამ რა თქმა უნდა სინდის ეაწუხებს ადამიანს. ეს სული ვერ ისვენებს თლად ესე ცოდვილ მდგომარეობაში. ამიტომ ის ეძებს საშუალებებს, რითაც აი ამ სულიერი კომფორტისთვის ძალიან კარგად განეწყობა. ანუ სულიერ პროფილაქტიკას შეიძლება. ამ შემთხვევაში ზუსტად ასეთი ადამიანი მიდის ტაძარში, არის აღმსარებელი, ამბობს ამ აღსარებას, სულიერ კომფორტს იწყებს, მაგრამ ამავდროულად ამ სულიერ კომფორტთან უთავსებს მეორესაც, ამ ხორცელ კომფორტს. არა, ქრისტიანობა გააზრებული და მიდის შეიძლება მივიდეს მკითხავთან, დილას ნახოს ჰოროსკოპი, იმიტომ რომ მისთვის არ არის ქრისტიანობა ცოცხალი რწმენა, მისთვის ქრისტიანობა არის პროფილაქტიკა. აი ეს არის ორი მსახურის მონეტა. ზუსტად ორი უფალთა მონება და არავის არ ხელებს. ორი ბატონის დი. ვიკარგებით ამ დროს, უბრალოდ ვიკარგებით. დიდი მადლობა მამათემ, რომ ძალიან საინტერესო საუბრისა და შეგახსენებთ მორწმუნეობასა და ქრისტიანობაზე გვესაუბრებოდა ველი თემის ხორცს. ვაგრძელებ გადაცემას, მოგუსმინათ ერთად 7 გზის ოცოს და დაბრუნდებით პირდაპირ.